ბათუმში რუსეთის მოქალაქეებისთვის დაგეგმილი უძრავი ქონების გამოფენა-გაყიდვა დიდი ალბათობით საერთოდ აღარ ჩატარდება. ცოტა ხნის წინ კომპანიის ვებგვერდზე წაიშალა მასალა, საიდანაც ღონისძიების შესახებ ინფორმაცია თავდაპირველად გავრცელდა. თავის მხრივ 5-ზე მეტმა სამშენებლო კომპანიამ უარი თქვა გამოფენაში მონაწილეობაზე, ნაწილმა განაცხადა, რომ მათი ლოგო თანხმობის გარეშე გამოიყენეს. თამარ თედიაშვილი მუშაობს მთელი დღეა თემაზე, ის შემოგვიერთდება კვლავ პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. დიახთეონა, შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი უძრავი სააგენტოს მიერ დაორგანიზებული უძრავი ქონების გამოფენა-გაყიდვის ღონისძიება ჩაიშალა დღეს, მას შემდეგ რაც სხვადასხვა ქართულმა სამშენებლო კომპანიებმა ერთმანეთის მიყოლებით კატეგორიული უარი განაცხადეს რუსებისთვის ექსკლუზიურ ფასად განსაკუთრებული პირობებით უძრავი ქონების მიყიდვაზე და ამ ღონისძიებაში, ამ პროცესში მონაწილეობის მიღებაზე ოფიციალურად გაუქმდა ღონისძიება. ამას ადასტურებს ის ფაქტიც, რომ სამშენებლო უძრავი ქონების ის ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაცია უკვე აღარ იძებნება და წაშლილია და ასევე პირად საუბრებში სხვადასხვა სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები გვიდასტურებენ, რომ მათ დაუკავშირდნენ ორგანიზატორები და უთხრეს, რომ ღონისძიება გაუქმებულია და ის თანხა, რაც ამ ღონისძიებაში მონაწილეობისთვის აქვთ გადახდილი, აუცილებლად დაუბრუნდება. რაც შეეხება ოპოზიციის განცხადებებს, ოპოზიციაში აცხადებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე ქართული სამშენებლო მონაწილეობას მიიღებდა ამ გამოფენა-გაყიდვაში, ეს იქნებოდა ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ისინი შეიყვანეს შეცდომაში, მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ ეს იქნებოდა საერთაშორისო ფორუმი, ორგანიზატორები სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოიყვანდნენ ჩარტერული რეისებით ადამიანებს, რომლებიც ამ გამოფენა-გაყიდვაში მიიღებდნენ მონაწილეობას და მას შემდეგ, რაც მათ გაარკვიეს, რომ ეს იქნებოდა რუსებზე მორგებული გამოფენა-გაყიდვის ღონისძიება, ძირითადი სეგმენტი იქნებოდა რუსეთის მოქალაქეები, მათ განაცხადეს, რომ არ სურთ ექსკლუზიურ ფასად განსაკუთრებული პირობებით მსახურონ რუსეთის მოქალაქეებს. ჩვენ დღეს დილიდან ვცდილობთ დავუკავშირდეთ ირაკლი ფირცხალავას, უძრავი ქონების სააგენტოს ოფისი დაკეტილია მთელი დღის განმავლობაში და სააგენტოს დირექტორი და ასე ფირცხალავა დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენს ზარებს არ პასუხობენ. ვიცოდით, რომ ეს იყო საერთაშორისო ტიპის გამოფენა, ისინი აორგანიზებდნენ სხვადასხვა ქვეყნიდან ტურების ჩამოყვანა, შემოყვანას. ამაში მონაწილეობას იღებდა სხვა ადგილობრივი დეველოპერები და ჩვენს გამოთქვით სურვილი, რომ ვიქნებოდით ერთ-ერთი. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, სამი დღის წინ პირველად ნახეთ ეს რეკლამა მათი მიმართვა, რომ ძირითადად გათვლილი იყო რუსულ აუდიტორიაზე, არ გვინდა ვიყოთ დამოკიდებული ამ სეგმენტზე. აქედან გამომდინარე, სამი დღის წინვე მე პირადად ორგანიზატორებს უთხარი უარი, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობას არ მიიღებდით. ჩაიშლებან, ვერც ჩაატარებენ ამას, იმიტომ რომ სავარაუდოდ სხვა კომპანიების უარს იტყვიან. ხვალდაზე დაგეგმილი ეს ფესტივალი, რომელზეც არის საუბარი, შეიძლება ითქვას, რომ სამშენებლო კომპანიისთვის იქნება ერთგვარი ტესტი. ჩვენ ნახეთ, რომ რიგი ქართული კომპანიები ერთმანეთის მიყოლებით ეთიშებიან ამ ფესტივალს, მათმა წარმოადგენლება დაადასტურეს, რომ ინფორმაციაც კი არ ქონდათ, რა სახის ფესტივალში იღებდნენ მონაწილეობას, ასევე შეუთანხმებლად იყო გამოყენებული მათი ლოგოები, შეიძლება ითქვას. თუმცა მე ვთვლი, რომ ხვალ ის ადამიანები, ის სამშენებლო კომპანიები, რომელიც მიიღებენ ამ ფესტივალში მონაწილეობას, საზოგადოებას ეცოდინება, რომ ესენი არ არიან ამ ქვეყნის მეგობრები, ისინი ემსახურებიან ამ ქვეყანაში რუსულ ინტერესებს.